ჩვენ საუბარს განვაგრძობთ ცესკოს იურიდიული დეპარტამენტის უფროსთან გიორგი სანტურიანი უპასუხებს დღის ქრონიკის კითხვას. მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. საუბარი დაიწყოთ თეთრი წყაროს სასამართლოს გადაწყვეტილებით. ცესკო მიიჩნევს ამ გადაწყვეტილებას დაუსაბუთებლად. რომ ვისაუბროთ იმაზე, რა არის არგუმენტები, პოლიტიკოსების შეფასებები მოვისმინეთ, რომ ეს შეფასდა პოლიტიკურად ანგაჟირებულ გადაწყვეტილებად, როგორია სამართლებრივი შეფასება? Მოგესალმებით, მიესალმები თქვენს ტელემაყურებელს. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, გუშინ თეთრი წყაროს რაიონული სასამართლოს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ორ საარჩევნო ოლქში ჯამში 30 საარჩევნო უბანი გაბათილდა იმ მოტივით, რომ შესაძლოა რომ ადგილი ჰქონდოდა, ესე ვთქვათ, ფარულობის პრინციპის დარღვევას. Ჩვენ რა თქმა უნდა მონაწილეობდით საქმის განხილვაში და ამავდროულად წარდგენილი იქნა შესაბამისი არგუმენტაცია. Ვფიქრობთ, რომ არც სასამართლოს განხილვამდე, როდესაც დავების წარმოება მიმდინარეობდა საოლქო საარჩევნო კომისიებში, არც სასამართლო განხილვისას არ გამოვლინდა არც ერთი შემთხვევა, რაც დაადასტურებდა, რომ რომელიმე ამომრჩევლის, კონკრეტული ამომრჩევლის მიმართ ფარულობის პრინციპი იქნა დაცული. Საქმის წარმოება მიმდინარეობდა ფაქტობრივად 2 დღის განმავლობაში და არც ერთ შემთხვევაში არ გამოვლენილა ის, რომ ადგილი ჰქონდა ფარულობის პრინციპის დარღვევას. Აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ შესაბამისად გადაწყვეტილება არის დაუსაბუთებელი და დღესვე აღნიშნული გადაწყვეტილება გასაჩივრდა თბილისის აპელაციო სასამართლოში. Აი, გადაწყვეტილებაში რა არგუმენტები შეიძლება შეფასდეს და უცხო პოლიტიკურ გადაწყვეტილება შეიძლება თქვენ როგორც ცესკოს იურისტი ამის შეფასება? Მოცემულ შემთხვევაში მე შემიძლია მხოლოდ შევაფასო ის, რომ მთავარი საფუძველი, რომელიც სარჩელში წარმოადგინა მოსარჩელე მხარემ, ეს იყო ამომრჩეველთან მიმართებით ფარულობის ხმის მიცემის ფარულობის პრინციპის დარღვევა, რაც ცალსახად ვფიქრობთ, რომ არის დაუსაბუთებელი, იმიტომ რომ არც კენჭისყრის დღეს და არც შემდგომში 2 დღის განმავლობაში არ ყოფილა საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ან საარჩევნო ადმინისტრაციაში მთლიანობაში წარმოდგენილი ისეთი საჩივარი, რომელიც მიუთითებდა ამომრჩეველთან მიმართებით ფარულობის პრინციპის დარღვევაზე. Აი, უკვე შემდგომში 29 რიცხვით, უკვე 29-30-ში წარმოდგენილი იქნა შესაბამისი საჩივრები, რომელიც შეეხებოდა უკვე მთლიანად ოლქების მასშტაბით საარჩევნო უბნების გაუქმებას, თუმცა კონკრეტიკას მოკლებული იყო ყველა საჩივარი. აქედან გამომდინარე, არც სასამართლო განხილვაზე არ იქნა წარმოდგენილი კონკრეტული შემთხვევები, რაც საბოლოოდ სამართლებრივად ფიქრობთ, რომ არ იძლეოდა იმის საშუალებას, რომ გაბათილებულიყო შესაბამისი საუნო საარჩევნო კომისიის შედეგები. მოსალოდნელია, რომ ამ კონკრეტულმა გადაწყვეტილებამ შექმნას ერთგვარი პრეცედენტი სხვა საარჩელებთან დაკავშირებით, აი, ხმის ფარულობასთან დაკავშირებით, მომლოდინე საქმეების განხილვაში? Ნე. Კი, საინტერესოა ის ფაქტი, რომ მთლიანობაში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აღნიშნული მოტივით წარდგენილი ჰქონდა 23 სარჩელი და არც ერთ სხვა შემთხვევაში სარჩელი არ დაკმაყოფილებულა. ეს იყო გამონაკლისი შემთხვევა. აქედან გამომდინარე, უკვე დავებმა გადაინაცვლა სააპელაციო სასამართლოში და უკვე ბუნებრივია დავუდებით სააპელაციო სასამართლოების გადაწყვეტილებას. თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ ამ კონკრეტული გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ ცესკოს ოპოზიციონერი წევრების მოთხოვნა დადგა დღის წესრიგში, რომ ცესკომ არ ჩატარებულად გამოაცხადოს 26 ოქტომბრის არჩევნები და დანიშნოს ახალი. აი, ამასთან დაკავშირებით როგორია თქვენი შეფასება და ზოგადად, აი, რა დროს ტარდება ხოლმე ხელახალი არჩევნები, რა როლი შეიძლება შეასრულოს ამ მიმართულებით სასამართლოში მიმდინარე საქმეების შედეგებმა? Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ არსებობს ხელახალი არჩევნების ან განმეორებითი არჩევნების დანიშნვის საფუძველი. მაგალითისთვის, განმეორებითი არჩევნები ინიშნება კანონმდებლობის თანახმად იმ შემთხვევაში, თუ კი იმ საარჩევნო უბნებზე, სადაც შედეგები ბათილად იქნა ცნობილი, რეგისტრირებული ამორჩეულთა რაოდენობა მთლიანობაში ამორჩეულთა საერთო რაოდენობის 10% აღემატება. Ამ შემთხვევაში, თუ კი დაჯამებულად ავიღებთ მაგალითად ორივე ოლქში რეგისტრირებული ამორჩევლების რაოდენობას, მე ვგულისხმობთ წალკისა და თეთრი წყაროს საოლქო საარჩევნო კომისიებს გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ამორჩეულთა საერთო რაოდენობის 10%. აქედან გამომდინარე, არც განმეორებითი და არც ხელახალი არჩევნების დანიშნვის საფუძველი უნებრივია არ გვაქვს. Და ერთი ტექნიკური დეტალიც, როგორია ბოლო ვადა იმ სასამართლო დავების დასრულების, რის შემდეგაც ცესკო გამოაქვეყნებს საბოლოო შედეგს? Ფაქტობრივად ამ ეტაპისთვის უკვე პირველი ინსტანციის სასამართლოებში დავები დასრულებულია, მხოლოდ ორი დავა მიმდინარეობს დღეს მდგომარეობით.
პირველი ინსტანციების სასამართლოებში და სხვა საქმეები უკვე სააპელაციო სხვა საქმეთა განხილვა მიმდინარეობს სააპელაციო სასამართლოებში შესაბამისად ფაქტობრივად უკვე კენჭისყრის დღესთან დაკავშირებული საჩივრების განხილვა უკვე სასამართლოებშიც დასასრულს უახლოვდება. Ხოლო რაც შეეხება ზოგადად შეჯამების ვადას, თუ კი მხედველობაში გაქვთ მაქსიმუმი ვადა, როდესაც ცესკომ შესაძლოა შეაჯამოს კენჭისყრის შედეგები, არჩევნების შედეგები, ეს არის 21 ნოემბერი, ეს არის უკიდურესი ვადა. Კი ბატონო. როდესაც უნდა შეჯამდეს არჩევნების შედეგები. Დღეს ასევე გახდა ცნობილი, რომ არ დაკმაყოფილდა ერთი კონკრეტული პარტიის, ეს გიორგი გახარეს პარტიის მოთხოვნა, ცესკოს სერვერებსა და ხმის მიცემის აპარატებში არსებული მონაცემების გადაუდებელი აუცილებლობით დაცვაზე, როგორც თავად ამბობენ. Დღეს ასევე პარტიამ გაავრცელა განცხადება, რომ პროკურატურა ვერიფიკაციის და ბიულეტენის თვლელი აპარატების წაღებას გეგმავსო და ეს ქმნისო მტკიცებულებების განადგურების საფრთხესო. Აი რა საფუძველი აქვს ასეთ ბრალდებას, რა პასუხი აქვს ცესკოს და აი ამ მიმართულებით გამოთქმულ ეჭვებს რამდენად აბათილებს ის განცხადება, რომელიც ცოტა ხნის წინ გაავრცელა კომპანია Smartmatics-მა. Მოცემულ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ ის, რომ ცესკოს თავმჯდომარის მიმართვის საფუძველზე და საჯარო იყო აღნიშნული მიმართვა, ნამდვილად საქართველოს გენერალურ პროკურატურაში დაწყებულია შესაბამისი გამოძიება და გამოძიების ფარგლებში მიმდინარეობს საპროცესო თუ საგამოძიებო მოქმედებები და ამ ფარგლებში ბუნებრივია საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიაც თანამშრომლობს საქართველოს გენერალურ პროკურატურასთან, რაც შეეხება გახარია საქართველოსთვის, პოლიტიკური გაერთიანება გახარია საქართველოსთვის წარდგენილ სარჩელს აღნიშნულთან დაკავშირებით. Ჩვენ ინფორმირებული არ ვიყავით, არც დავაში მიგვიღია მონაწილეობა, აქედან გამომდინარე რაიმე კონკრეტიკასთან დაკავშირებით ვერ მოგახსენებთ და ვფიქრობთ, რომ მთლიანობაში თუ კი ზოგადად ავიღებთ მაგალითად აღნიშნული პოლიტიკური გაერთიანების მიერ წარმოდგენილ საჩივრებს, ამ შემთხვევაშიდაც მე შემიძლია მოგახსენოთ ის, რომ საჩივრების ფარგლებში, როდესაც საოლქო საარჩევნო კომისიები იხილავდნენ აღნიშნულ განცხადება საჩივრებს, შესაბამისი მოთხოვნები აქაც იყო უსაფუძვლო და დაუსაბუთებელი, რაც შეეხება კონკრეტულ სასამართლო გადაწყვეტილებას, რადგანაც ჩვენ არ ვიყავით მონაწილე აღნიშნული განხილვის, ბუნებრივია დეტალებზე გამიჭირდება. Რაც შეეხება Smartmatics-ის განცხადებას, კითხვის ერთ ნაწილი შეეხება და იმას, აი ამ ვერიფიკაციისა და ამ ტექნოლოგიების გამოყენებასთან დაკავშირებით გამოთქმულ ეჭვებს რამდენად აბათილებს აი ეს განცხადება. Არა მხოლოდ საერთაშორისო კომპანია Smartmatics-ის განცხადებები, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება არაერთ ქვეყანაში არჩევნების ჩატარებისა, საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაცია, მათ შორის უზრუნველყო საერთაშორისო აუდიტორული კომპანიის მიერ აუდიტის ჩატარება, მათ შორის მეორე აუდიტის სამი ფაზისგან შედგება და ყველა შესაბამისი დასკვნა, როგორც პირველი, რომელიც განხორციელდა 2023 წელს და უკვე მეორე, რომელიც შედგება სამი ფაზისგან, ყველა შემთხვევაში დადასტურებულია ის, რომ აღნიშნული ტექნოლოგიები მუშაობს გამართულად, უსაფრთხოდ და სანდოდ. აქედან გამომდინარე, რაიმე ეჭვების საფუძველი არც არსებობდა და არც არსებობს. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღის ქრონიკის კითხვის პირდაპირ ეთერში ცესკოს იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი სანტურიანი პასუხობს.